რჩეულთა საბჭოს ხდომა სხვადასხვა დაინტერესებული მხარე ესრებოდა, მათ შორის მესამე სექტორის წარმომადგენლები და ტელევიზიის თანამშრომლები. შეხვედრას რიგითი მოქალაქეებიც აკვირდებოდნენ. მათი მხრიდან შეფასებები და განცხადებები გაკეთდა, რომელსაც ახლა გთავაზობთ. Მე მაგას როგორც მაყურებელი საერთოდ არ ვთვლი რამე ნეგატივად, მაგრამ მე მყავს ამ ტელევიზიაში ბავშვების მეგობრები, ძალიან კაი პროფესიონალები და არ ვიცი ბატონს რა ქვია, თარი ნინო პირველად ვინც ჩამოაყალიბა ეს ყველა. ხო, ბატონმა გიგო ჩხარდიშვილმა და ვიცი ესეთი ისიც მიხარია რომ ის დღე დადგა საერთოდ აჭარაში რომ ამ ის უფლება გვაქვს საერთოდ რომ გავაკრიტიკოთ. და მე ვთვლი რომ ამ კამპანიის დამსახურება საერთოდ არ არის რომ ტელევიზია დამოუკიდებელია. თუ ბატონი ბეჟანგა რინგი პოლიტიკური ორგანიზაციები არასეთორგ ორგანიზაციები და ცალკეული ადამიანები ფიქრობენ რომ მაგალითად ჩემს ნინო გორჯელაძის უკან 103 ადამიანის უკან და კიდე სხვა ადამიანების უკან გას სოუსი, კაკები, პოლიტიკა და რაღაცები, ეს არის აბსოლუტურად არაადეკვატური დემაგოგი და ხოჭ თავი შეიკავე. ჩემს უკან დგას ჩემი თავი. ეხლა საუბარი არის რომ ის რომ აჭარის ტელევიზიაში რაღაც დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკა თითქოს ამაში არ იყოს მისი დირექტორის, მე არ ვამბობ რომ მხოლოდ დირექტორის დამსახურება შეიძლება იყოს ეს, მაგრამ მისი დირექტორობის შემდგომ რომ აშკარად შეიცვალა სარედაქციო პოლიტიკა და მე არ ვიტყოდი რომ გახდა ოპოზიციური ტელევიზია, უბრალოდ გაჩნდა სივრცე სადაც შეიძლება განსხვავებული აზრის მოსმენა, ამას ყველა ხედავს დღეს ბათუმში. მოსვლის დღიდან ეს გადაცემა გააუქმა, წერილის შემდგომ იყო დაპირება რომ გაკეთდებოდა, მაგრამ ყურად არ გვაქცია. გახსოვდეთ კალბატონო დირექტორო, აჭარაში პენსიონერები, ასაკი პენსიონერები არიან 52000 კაცზე მეტი. კალბატონი ნათია კაბანაზე ვამხილე ტყუილებში და თქვენს დამეთახმეთ ბატონო გიორგი, კალბატონო ნატა და თქვენს რამდენიმე ფაქტი დაასახელეთ მისი მატყუარობისა. ეს ყველაფერი ისე თქვენ ძალიან ნუ შეიკავეთ მაშინ თავი იმაზე რას მაშინ ჩვენ თვით და რაშიც იყო მხილებული კალბატონი დირექტორი, ამაზე არ გააკეთეთ რეაგირება, რაც ძალიან ცუდია, მაგრამ ჩვენ საზოგადოება ჩვენს საზოგადოებას არ გვეჩქარება.